Sazareli შემთხვევა რუსეთში დედამ ორი მცირეწლოვანი ბავშვი მე-15 სართულიდან გადმოაგდო. ბავშვები ადგილზევე გარდაიცვალნენ. დაკითხვაზე დედა არაადეკვატურად იქცეოდა, მან საკმაოდ მშვიდად განაცხადა, რომ ბავშვები მობეზრდა. ამჟამად ფსიქიატრები ქალის ჯანმრთელობის მდგომარეობას სწავლობენ. წინასწარი ინფორმაციით მიზეზი ეჭვიანობის ნიადაგზე განვითარებული ფსიქოზი იყო. მომხდარის შესახებ პოლიციას მეზობელმა შეატყობინა, რომელიც ამბობს, რომ მასთან საუბარში ქალმა აღიარა, რომ შვილები 40 მეტრის სიმაღლიდან სწორედ მან გადმოყარა. გალინა რიაბკოვა პოლიციამ ადგილზე დააკავა. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში მას სამუდამო პატიმრობა ემუქრება.